მშვიდობის და გმადლობთ მოგლებულებთ. შინაგანსაკუთრებით თანამშრომლებს უკვე ჯგუფურად აპატიმრებენ სტუდენტები, მძღოლები, მაღაროელები, მედიკოსები საპროტესტო აქციებს მართავენ. პრემიერ-მინისტრი ბრიუსელში თანამდებობიდან წასვლის პრაქტიკულად ზუსტ თარიღს ასახელებს. ცხოვრება გარკვეულწილად საქართველოში აჩქარდა. ყველა ამ საკითხზე მატრიცაში ხათუნ ლაგაძე პოლიტოლოგი. წარმშობილობის ხათუნამ მადლობა. ხათუნა, ერთი მხრივ ლაპარაკობენ რომ რაღაც არასტაბილურობა შეიქმნა, მეორე მხრივ ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავია რომ ცხოვრება გახდა საინტერესო ამ ქვეყანაში, რაღაც მოვლენები ვითარდება. ხო, თითქოს თლად ვერ შეადარებ სააკაშვილის მართველობას, ბრეჟნევის მართველობას, მაგრამ რაღაცა იყო იქ, სოციალური პროტესტი არ გამოითქმებოდა, თითქოს ყველა კარგად ცხოვრობდა, არავის არაფერი არ აწუხებდა. ხა ყველაფერი უსეფაგორდა, ეს ალბათ ნორმალური პროცესია პრინციპში. სრულებით, და მინდა გითხრათ, რომ ზოგადად დღევანდელი გადაცემის თემა ძალიან საინტერესოა, იმდენად რამდენადაც აი საერთო უკასრავად და კაკაფონიის ფონზე, როდესაც ინტერესის ობიექტი იყო მხოლოდ და მხოლოდ ჩვენი უცხოელი პარტნიორების განცხადებები, რაც თავისთავად ძალიან საინტერესოა და პერსპექტივაში საქართველოს მომავლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი ჩაიკარგა, მე ვფიქრობ, რომ უახლოეს წლებში ყველაზე საინტერესო განცხადება, რაც თქვენ ახსენეთ, სწორედ ის, რომ ბიზნა ივანიშვილმა კიდევ ერთხელ და ამჯერად უკვე კონკრეტულად დაასახელა თავისი რაც თარიღი თქვა, ხო? ხელისუფლებიდან წასვლის თარიღი. ჩვენ გვესოდინება, რომ 2019 წლის გაზაფხულზე რაღაც ჩატარდება ადგილობრივი არჩევნები, პრემიერ-მინისტრი აღარ გვეყოლება. Ну, ეს პრემიერ-მინისტრი აღარ გვეყოლება. ხო, აი, თან საოცარი რამ არის, ყველაზე დიდ კატაკლიზმას უახლოესი პერიოდის განმავლობაში თუ არ ჩავთვლით საპრეზიდენტო არჩევნებს, სადაც ირჩევა ფაქტობრივად ცერემონიალური პრეზიდენტი და მასთან შედარებით გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი და შინაარსობრივად დატვირთული ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, სწორედ აი ამ სერიოზულ კატაკლიზმას დაუკავშირა თავისი პოლიტიკიდან წასულა და მე არ შემიძლია არ დაგეთანხმოთ იმ შეფასებაშიც, რომ ამან საოცრად დააჩქარა ქართული პოლიტიკის ტემპები. და რატომ მოგახსენებთ? იმიტომ რომ დარჩენილ ფაქტობრივად წელიწადსა და 5 თვეში წელიწად ნახევარში ბიძინა ივანიშვილმა უნდა შეძლოს და მოასწროს, ну, დასრულებაზე რა თქმა უნდა საუბარი ზედმეტია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში დაწყება და საგრძნობის შედეგები. მოდით მივიყოთ თანამდებობა. სოციალური შედეგები უნდა მივიყოთ. ამ განცხადებაში მე სულ სხვა რაღაცის მიმოქცია ყურადღება. ის რომ მას წასვლა უნდა თუ არ უნდა, თუ ესე აცხადებს თუ გვეკეკლუცება თუ რასაც აკეთებს, ეს მისი საქმეა. ეს ადამიანია ჩამოყალიბებული ძალიან სერიოზული თვითონიცის თავის საქმე. მაგრამ აი განცხადების მეორე ნაწილი მე გადავალ სამოქალაქო საზოგადოებაში და იქიდან გავაკონტროლებ ჩემს მიერ მოყვანილ ხელისუფლებას. ეხლა ციტატის სიზუსტეზე თავს არ დავდებ, მაგრამ შინაარსობრივი ხაზი ეს იყო. ანუ რას ნიშნავს გააკონტროლებს? პრაქტიკულად ადამიანისგან, რომელიც თვითონ უნდა ექვემდებარებოდეს კონტროლს, როგორც პრემიერ-მინისტრი, ანუ ის ტოვებს ამ თანამდებობას და უნდა რომ რაღაცებზე მაღლა დადგეს. ანუ ერის მამობის პრეტენზია პრაქტიკულად, ხო? თუ მე აღვიქვა მას ეს მტკივნეულად და სინამდვილეში ძალიან არ იყო ესე მეთქო. არა, საერთოდ ძალიან საინტერესო ფორმა და იგი ამას ახლავს, ასე ვთქვათ, დემოკრატიის შარავანდეთში გამომდინარე იქიდან, რომ ამბობს, რომ პირიქით ის აცხადებს, რომ ჩემი მხრიდან ეს იქნება იქითკენ გადადგმული ნაბიჯი, რომ ერთ კაცზე არ უნდა ეკიდოს პოლიტიკაო, მაგრამ მისი ფიგურის მასშტაბურობიდან გამომდინარე თავისთავად ის იქნება, ასე ვთქვათ, უალტერნატივო ფიგურა, მას ექნება სახელისუფლო მანდატი თუ არ ექნება სახელისუფლო მანდატი და ამას ის თავის პირდაპირ აცხადებს. ეს როდესაც ის სახელისუფლო სფეროდან გადის და გადის, ვთქვათ, სამოქალაქო საზოგადოება ქვია ამას თუ უბრალოდ კერძო პირი ხდება, ну, бევრად შესაძლო бევრად მეტი ბერკეტი დარჩეს მას ხელში რეალურად. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, იმიტომ ეს მივიღოთ, იმიტომ რომ თქვა ის გახდება რაღაცა აიატოლა ხომეინი, რომელთანაც მიდიან ყველაფერზე ჭუის საკითხავად. და გარდა ამისა, აქ მნიშვნელოვანი იქნება ფინანსური ნაკადებიც, ხო, სანამ ქვეყანაში რეალურად მსგავსი სიძლიერის ფინანსური ნაკადი არ შემოედინება, იგი იქნება რა თქმა უნდა ამ თვალსაზრისით, სულ მცირე ამ თვალსაზრისით უალტერნატივო. და მას აძლევს ძალიან საინტერესო ბერკეტს, ანუ ნებისმიერ ხელისუფალს ადრე თუ გვიან უდგება ის პერიოდი, როდესაც ის ხამ უნდა ჩაანაცვლოს. ალბათ და აი აქ მივდივართ, თუნდა რა უნდა მოასწროს მან, მან უნდა მოასწროს ამ წელიწადნახევარში, რომ მივიღოთ ჩვენ ესეთი საზოგადოება, ესეთი ქვეყანა, ესეთი სახელმწიფო, არა აქ მნიშვნელობა რა, სადაც ის
გახდება ერთი უბრალო კერძო პირი. რამდენად რეალურია ამის მიხედვით? სამხედრო კერძო პირად გახდება. კი ბატონო, სამხედრო სექტორში რაღაცა იქნება. კი ბატონო, სამხედრო სექტორში. ხო, ნუ თამარ ჩუგოშვილი თქვა, არის გავლენიანი სამხედრო საზოგადოების გავლენიანი წევრია და ასე შემდეგ, მაგრამ არა, ის დარჩება, ასე თქვათ, მაინც ასე თქვათ, პირველი თანაბართა თანასწორთა შორის თუ შეიძლება ასე ითქვას და მიდის იქ საიდანაც მას გადადგომას ფიზიკურად ვერავინ მოსთხოვს. ანუ ნებისმიერ ხელისუფალს ამას ამბობდი, უდგება დრო, როდესაც ის უნდა წავიდეს და სხვა უნდა ჩაანაცვლოს, უდგება დრო, როდესაც მას გადადგომას ამთხოვენ ან კანონის ფარგლებში უნდა დაამთავროს თავისი ვადა. დაამთავროს თავისი მოღვაწეობა და აი იქიდან უკვე მას ვერავინ ვერ მიმართავს რომ გადადექი, მაგრამ მეუბრუნდათ ისე იმას როგორი ტიპის აი მართლა გულწრფელად შემიძლია თქვა მთელი გუშინდელი დღე, როდესაც ეს განცხადება კიდევ ერთხელ მოვისმინე და თან ასე კონკრეტულ ჩარჩოებში მოქცეული, ფიქრობდი იმაზე გარდა იმისა რა უნდა გააკეთოს რომ ნუ მთავრესია რომ მან უნდა დატოვოს სტაბილური ქვეყანა, სტაბილური მთავრობა და რაც მთავარი იმდენად რეიტინგული მთავრობა რომ მას მისმაწასლო არ გადაწყვეტოს სამთავრობის გაყოლებას. თან როდის რაც ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ადგილობრივი არჩევნების დროს, როდესაც და აი ყველაზე მივადგეთ ყველაზე მთავარს როგორი პოლიტიკური ლანდშაფტი უნდა დატოვოს ბიძინა ივანიშვილმა 2014 წლის მაისში ეს დატოვოს რისთვის ხათუნა რაზე ვლაპარაკობ? ჩვენ ვლაპარაკობთ ამ შემთხვევაში დატოვოს კონკრეტული პოლიტიკური ლანდშაფტი იმისთვის, რომ მიიღოს ბენეფიტები თვითონ, თუ მივიღოთ ბენეფიტები ჩვენ. აგერ ძალიან დიდი განსხვავებაა ის, რაც თქვათ, ერთისთვის კარგია, მეორისთვის შეიძლება მომაკვდინებელი იყოს და პირიქით, ხო? რას გულისხმობ ამაში, რაღაცა უნდა დატოვოს. დღემდე ის რა როგორც აცხადებდა ის მინისტრაფი შექმნას იმგვარი პოლიტიკური გარემო, სადაც იქნება მაქსიმალური კონკურენცია და ბევრ პარტიას ექნება, ნუ ყოველთვის რამდენიმე პარტიას ექნება თანაბარი განვითარების შანსი და ამის გარანტიებს მე კონსტიტუციაშიც ჩავდება, მან თქვა. მაგრამ აი მოდი ძალიან საინტერესო თემაა. ანუ ის ახლა გამოდის რომ ჩვენ ვგებულობთ რომ ბიძინა ივანიშვილს სურს, მოდი ესე ვთქვა, შეიმუშაოს რაღაცა პაკეტი დოკუმენტების ზომების, არ არქიტექტორის მშობარისი, გახდეს გარკვეულწილად დამფუძნებელი мама ახალი ქართული სახელმწიფოსი. ხო, არ არის საჭირო რომ დამფუძნებელი мама იყოს, ვთქვათ, პრეზიდენტი მაინც და მაინც, რა, ხო, ამერიკაში ესე არ იყო, დამფუძნებელი მამებიდან სულ 2-3 კაცი გახდა პრეზიდენტი და ამჩნენ წარად დაუბრუნდნენ თავიანთ ბოსტნებს, ესე რომ ვთქვათ, ხო? ანუ ამ ვარიანტს გვთავაზობს როგორც ჩანს. ხო, ნუ რატომაც არა, თუ კი ის შეძლებს და იტვირთებს ამ ფუნქციას, ამაში ცუდი რა იქნება, მაგრამ ჩემთვის არის ძალიან საინტერესო. არა, მე ძალიან მაინტერესებს რაღა დაგიმალოთ, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ფაქტობრივად გვაქვს, როგორადაც არ უნდა ვთქვა, ალბათ ამაზეც ვისაუბრებთ, ნაციონალური მოძრაობის როლზე და პერსპექტივებზე, გვაქვს უკონკურენტო პოლიტიკური გარემო. ჩვენ მუდმივად უკონკურენტო პოლიტიკური გარემო გვაქვს სამწუხაროდ, ჩვენი ქვეყნის სტიგმაა ესე თქო. და დღეს თითქოს მოგვცავს პარლამენტი ეს ასე ვთქვათ ლანდშაფტმა იმისი იმედი რომ შეიძლება და ყოფილიყო მეტნაკლებად კონკურენტული გარემო პარლამენტში, მაგრამ გამომდინარე იქიდან რომ ნაციონალურმა მოძრაობამ განიცადა საოცარი მორალური ცვეთა ის ამ ოპოზიციის ფუნქციებს უბრალოდ ვეღარ შეასრულებს ახლ მომავალში. ამიტომ დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე ჩვენ ფაქტობრივად გვაქვს ერთი დიდი კოალიცია და აი ესე საინტერესოა, როცა მე საუბრობ პოლიტიკურ ლანდშაფტზე. ნუ როგორ ხედავს ის ამ ეს კოალიცია ერთიანად მიიღებს მონაწილეობას იგივე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში და იქნება ერთიანი პოლიტიკური ძალა თუ დაიშლება შემადგენელ პოლიტიკურ სუბიექტებად და მოგეხსენებათ იქ არაერთი პოლიტიკური სუბიექტია, ხო? მე ვფიქრობ ხათუნა, მე მეფიქრე ამ თემაზე და ჩემ აზრს გეტყვით თუ შეიძლება, ანუ ერთ-ერთ სავარაუდო ვერსიას, რომ ვთქვათ ბიძინა ივანიშვილის კოალიციაში დღეს შედის ხალხი, რომელიც ხა ბიძინა ივანიშვილს მათ არა დამოკიდებულება აქვს, მე არ ვიცი, თავისთავად მოწონს მართლა გულწრფელად მიაჩნია ის. ნებისმიერ შემთხვევაში მან კოალიცია შექმნა იმ ძალებისგან, რაც იყო ქვეყანაში. ახალს ერთი წლის განმავლობაში ის ახალს ვერაფერს ვერ მოიგონებდა ამ ქვეყანაში, ხო? მოდი ამაზე შევთანხმდეთ. ის რომ აპირებს წასვლას თანამდებობიდან თუ პოლიტიკიდან, მოდი ესე დავარქვათ, იმდენად მოკლე პერიოდში, თქო, სულ 2 წლის განმავლობაში, 2 წელიწადზე განმავლობაში, ხო, წელიწად-ნახევარზე გამოდის ფაქტიურად საუბარი რეალურად პოლიტიკაში მოსვლას გულისხმობ, ანუ მართვაში მოსვლას, ანუ პოლიტიკაში კიდე ერთ წელი იმატება. ხომ არ არის მისი გადაწყვეტილება გადავიდეს სამხალხო სექტორში, გაპირობებული იმით, რომ მას მაინც და მაინც არ მოწონს კოალიციაში შემოვალი ზალი, რომ სხვა დასაყრდენი არ იყო ამ ეტაპზე და აიღო ის რაც იყო და ფიქრობს, აი სამხალხო სექტორში გადასვლით, სამხალხო სექტორში ძალიან ბევრი და ძალიან საინტერესო ადამიანია ახალი პოლიტიკური ელიტის შექმნას და ზუსტად 2 წელი დარჩება კიდე შემდგომ საპარლამენტო არჩევნებამდე და იქ მოასწროს მე კიდე ახალი გუნდის
ჩამოყალიბებას ხო არ ფიქრობს? ესეთი ვარიანტი შეიძლება, თუ ძალიან შეთქმულების, ძალიან რთული თეორია. არა, რატომაც არა, იმიტომ რომ მან თქვა რომ ერთხელ თუ არაერთხელ მან გამოიმეორა რომ ის აპირებს ოპოზიციას დააფინანსოს, ანუ ოპოზიციო ამ ხელისუფლების ოპოზიციას თავად. და რა გამოდის, ერთი კაცი აფინანსებს ხელისუფლებას და ოპოზიციას? Ну, а ту დაფუძნებული მამების მას აიღებს როლს ამ შემთხვევაში. მაგრამ მას რა მოდით ასე შევხედოთ, მაშინ რა უშლის დღეს მას ხელს იმაში, რომ იგივე სამოქალაქო სექტორიდან, იგივე სტუდენტობიდან, რომელმაც კიდევ ერთხელ და ძალიან მასშტაბურად გაიღვიძა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ამოარჩიოს ის ხალხი, ვისაც თუნდაც თავის პოლიტიკურ პარტიაში, რომელიც დღემდე პირდაპირი წარმონაქმნია ფორმალურად არსებობდა, შეიყვანს ან დაუშვათ ხელს შეუწყობს, რომ შექმნან ცალკე ძალა. ეხლა მე პერსონების დონეზე შემიძლია უბრალოდ დღეს ამას მოვერიდები, ჩამოვთვალო, რამდენად ბევრი რესურსია დარჩენილი ამ კოალიციის მიღმა. მართლაც მოაზროვნე ადამიანები, მართლაც სპეციალისტები თავის საქმის, გნებავთ საარჩევნო ტექნოლოგიების სპეციალისტები, გნებავთ კიდევ ყველა დარგის მიხედვით პრობლემა არ არის, ჩვენ ყავს ამ სფეროს მიმოვიხილავ და აქედან საგარეო პოლიტიკის სპეციალისტები და ექსპერტები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარაფერს აღარ სხვა მიმართულებებზე სამოქალაქო სექტორის და ეს ადამიანები დღეს ვიძნე ივანიშვილის თვალთახედვის არეში არ თუ ვერ ხვდებიან და ნუ იქ ახლა სამეფო ხდებიან და თქვა ამ წელიწად ნახევრის განმავლობაში კიდე უფრო მეტი კონტაქტი ექნება მათთან, რადგან მან დაიწყო ურთიერთობა სწორედ სამოქალაქო სექტორის წარმომადგენლებთან. ეს ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია და ის ამ გზით როგორც ჩანს შეეცდება ეს ასე ვთქვათ სამეფო კარის ინტრიგებს გადააბიჯოს, გადალახოს და პირადი კონტაქტებიდან მოახდინოს ასე ვთქვათ შერჩევა იმ ადამიანებს რომლებიც რეალურია რომ ის ფიქრობს ახალი გუნდის ჩამოყალიბებას კიდე შემდგომი ორი წლის განმავლობაში. არა, ის იცით რა, თუ კი ის ამ ფუნქციის ტვირთვას აპირებს ზოგადად საქართველოს ცხოვრებაში და საზოგადოების ცხოვრებაში, სრულიად ბუნებრივი და ორგანულია და აუცილებელიც, მე თუნკითხავთ რომ მან ამ კადრების, ახალი კადრების წინ წამოწევის, კადრების შერჩევის გზით იაროს, იმიტომ რომ დღეს ჩვენ მივიღეთ რეალობა, როდესაც ისევ ძველი პოლიტიკური ფიგურები და წარმონაქმნები ავსებენ ლანჩავს, რაც სარეკლამო ჭრის დრო გვაქვს და მოდი რეკლამის მერე ვისაუბროთ, რამდენად რეალურია ის, რასაც ამბობს ბიზნე ივანიშვილი, რომ ეს გუნდი, რომელიც ახლა არსებობს, ეს მოცემულობა, ეს ხალხია პარლამენტში და მათ ვერ შევცვლით ჩვენ ორი წლის განმავლობაში. წელიწად რამდენად რეალურია, რომ აი ამ გუნდიდან მან შექმნას ისეთი ტიპის სახელმწიფო, რაც მას საშუალებას მისცემს გადავიდეს სხვა სამოქალაქო სექტორში. და თან მითუმეტეს იმპერიობებში, როდესაც ასეთი წინააღმდეგობა ამ რეალობიდან გამომდინარე. რეკლამის მერე დაუბრუნდებით პოლიტოლოგი ხათუნ ლაგაზიძეა ჩვენი სტუმარი, დაგველოდოთ. დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში პოლიტოლოგი ხათუნ ლაგაზიძეა, მატრიცის სტუმარი, ვსაუბრობთ ბიძინა ივანიშვილის განცხადებაზე, უფრო სწორედ განმეორებით განცხადებაზე, იმასთან დაკავშირებით, რომ ის აპირებს სტატუსს თავის თანამდებობა, რამდენად მოასწრებს ხათუნ ამ წელიწად ნახევარში, რამდენად რეალურია, რასაც ჩვენ დღეს უყურებთ უფრო სწორედ. აქედან გამომდინარე ის, რომ ბიძინა ივანიშვილი ხო მოასწრებს იმას, რასაც აპირებს ამ წელიწად ნახევარში და მერე წავა და წნარად გაჯდება და ის გარედან შეხედავს თავის ხნილებას. ხო, იცით რა, ერთი არის ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა მან, რომ მე წავალ აუცილებლად გამარჯვებულიო და ზოგადად ურთულესი წელიწად ნახევარი ელოდება მას წინ, შემიძლია თქვა, მაგრამ თავისთავად ის, რომ ის შექმნის მან შექმნა პრეცედენტი არჩევნების კანონისმიერი გზით და მშვიდობიანი გზით ხელში აღების და ის შექმნის პრეცედენტს ხელისუფლებიდან საკუთარი ნებით წასვლის. მე ვფიქრობ, ეს ყველაფერს რომ თავი დავანებოთ, ეს იქნება ძალიან დიდი გამარჯობა ზოგადად ქართული პოლიტიკური ცნობიერების. ამაზე ორი აზრი არ არის, უბრალოდ რამდენად არის შესაძლებლობა იმისა, რომ გუნდი, რომელიც მას დღეს ყავს, ადამიანები, რომლებიც დღეს პარლამენტში არიან, თუ ამასრულებელ ხელისუფლებაში, თუ სხვადასხვა თანამდებობაზე, თუ ასე შემდეგ, რამდენად შეძლებს ეს გუნდი, აი ამ უკვე გავიდა ხო 19-ე არჩევნების შემდეგ, არ არის ეს დიდი ვადა, მაგრამ რაღაცა ტენდენციები გამოიკვეთა. რამდენად სწრაფად მუშაობს ეს მანქანა იმ მიმართულებით, რა მუშაობს თუ არა საერთოდ იმ მიმართულებით, რაზეც იყო საუბარი, მუშაობს თუ არა საკმარისად სწრაფად და მუშაობს თუ არა საკმარისად ეფექტურად. თითრახა 19-ს ვერ ვიტყვით, 25 დღეა ზუსტად და კი ბატონო 25 დღეა. ხო, მე შემიძლია ჩამოთვალო რამდენიმე ასე ვთქვათ თეთრი ლაქა, რომელიც გამოიკვეთა და ამ თემას აუცილებლად მეუბრუნდები, მაგრამ შესაძლოა ჩვენ
საუბრობთ გუნდის შეცვლაზე, მე ფიქრობ პრობლემა არ არის და ალბათ შეიძლება კიდეც თუმთლიანად არა ეტაპობრივად ის ამ გუნდის სრულებას მოახდენს. ამიტომ რომ ეს გუნდი მაინც იყო ძირითადი პრინციპი, იყო მაინც პოლიტიკური ბალანსის დაცვა და საპარლამენტო ერთიანობის შენარჩუნება. დროთა განმავლობაში ალბათ ეს პრინციპი ცოტა უკან გადაიწევს და უფრო ესეთი პროფესიონალიზმი წამოვა წინ. თუმცა გარკვეულ შემთხვევაში პროფესიონალიზმიც იყო განსაზღვრული, მაგრამ მოდით ნახოთ ის ასე ვთქვათ, რა პირობებში უწევს ამ გუნდს მოღვაწეობა და მოუწევს ხო მასაც და თავად მის. ხო, მაგრამ ეს ობიექტური გარემოებებია, ეს გარემოებები იარსებებს. არა, ხო, იარსებებს, მაგრამ ეს ძალიან ძლავრი, ასე ვთქვათ, ამომგდები ძალაა, გამომდინარე იქიდან. მე გულისხმობ არა ნაციონალებს, როგორც თავად პერსპექტიულ ძალას, არამედ ძალას, რომელსაც შეუძლია ბევრი რამე გაუფუჭოს და უშოთ იგივე ქართულ ოცნებას. მე სხვა თემებზე არ გავრცელდები, იმიტომ რომ ამაზე ყველა საუბრობს, ყურადღებას გავამახვილებ ერთ ძალიან მნიშვნელოვანზე, ესეც იყო გუშინ ინფორმაციები ტელევიზიების თაობაზე, როდესაც ფაქტობრივად პიკიც და რუსთავი ორიც მოექცა იმ გუნდის ხელში, რომელიც განკარგავს ტელეკომპანია საქართველოს, მეხლა ფლობელების, ფორმალურ ფლობელებზე საუბარს ვერ დავიწყებ, მაგრამ უკაცრავად რეალურად ეს ტელევიზიები ექცევა ერთი იდეოლოგიური გუნდის ქვეშ. და აძლევს, ეს იქნება ყველაზე მძლავრი იარაღი და ალბათ ყველაზე ბოლო ბერკეტი, რომლის დათმობაზეც შეეგუება ნაციონალური მოძრაობა. და ის, რომ მათ საზოგადოებრივმა უწყებელზე დღეს ასეთი ამბავი ატეხეს და ევროპის ტრიბუნებიდან და ნატოს ტრიბუნებიდან გაკეთდა ამაზე განცხადება, ეს მხოლოდ და მხოლოდ გაკეთდა პრევენციისთვის, როგორც აუშვათ აი პირველი თესლი ჩააგდეს მიწაში და შემდეგ როგორც კი ხელისუფლება და კანონიერი მფლობელები გნებავთ ამ ტელევიზიებს და აიწყებენ პრეტენზიის გაცხადებას ამ ტელევიზიებზე, ეს აღქმული იქნება მათ მიერ და გაპიარებული და მიწვდილი როგორც მედიის თავისუფლების ხელყოფა. თუმცა ამის გარკვეული წინააღმდეგობის გაწევა თქვათ ამ პროცესისთვის, ხო? ხელისუფლება შეუძლია თუ კი თქვათ სასამართლო პროცესები, რომლებიც ამ საკითხთან დაინიშნება ძიება და ასე შემდეგ, იქნება მაქსიმალურად, როგორც ამბობენ ხა, გამჭირვალე თუ გახსნილი და ჩვენ გვეცოდინება ყველა ჩვენ არა ამ შემთხვევაში უფრო იმ ადამიანებს ეცოდინებათ ყველა დეტალი ამ საქმისა. ამ თვალსაზრისით მე თქვენს ინტერვიუს კითხულობდი და იქ გაქვთ ნათქვამი, რომ ხელისუფლებას აქვს რეალური პრობლემა ნუ პიარის კუთხით, კი არა, ინფორმაციის გავრცელების კუთხით. საინფორმაციო პოლიტიკის თვალსაზრისით. და ხელისუფლება მოქმედებს ნულოვანი საინფორმაციო პოლიტიკის პრინციპით. მაშინ, როდესაც საინფორმაციო მდგენელი თანამედროვე მსოფლიო პოლიტიკის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი. თუ ყველაზე მნიშვნელოვანი. ბერკეტი, კი, აი, პირველი ეშელონი, ასე ვთქვათ, მართვისა არის სწორედ საინფორმაციო ველი. და ამ კონტექსტში იმ ტელევიზიებზე, ვთქვათ, ნაციონალური მოძრაობის ელიტა ის ხელის დადება ზუსტად ამას გულისხმობს. ისინი მათ კარგად იციან რა შეიძლება მიიღონ სწორი საინფორმაციო პოლიტიკის წარმოების შედეგად. რა თქმა უნდა, აქ ხო საუბარი არ არის იმაზე, რომ ნაციონალების დღევანდელი სახეები ან მათი დღევანდელი სახელი ან თუნდაც ის ყბადაღებული იდეოლოგია, რომელიც ქართულ სინამდვილეს არც მოერგო და ვერც მოერგება, ანუ ეს ლიბერტარიანიზმი და ისინი წამოვლენ სრულიად ახალი სახეებით, სრულიად ახალი კონტექსტით და შეიძლება იგივე შინაარსით, მაგრამ სრულიად სხვა შეფუთვით. და ამაში ხელს შეუწყობს ცუდი თავის ხრივ, იმიტომ რომ ნუ უნდა იყოს რაღაცა, ხო? ალტერნატივები უნდა არსებობდეს. მე ვფიქრობ, რომ ნაციონალურ მოძრაობას დღეს აქვს განუმეორებელი ფუნქცია და ყველაზე დიდი სიკეთე, რაც მას დღეს შეუძლია მოუტანოს საზოგადოებას და პოლიტიკურ სპექტრს და იგივე ხელისუფლებას, არის ის, რომ მისი არსებობის პირობებში ხელისუფლება მაქსიმალურად დაზღვეული იქნება შეცდომებისგან. იმიტომ რომ ის ჩასაფრებულა იმასაც კი, რაც შეცდომა არ არის, აპიარებს როგორც შეცდომას და წარმოგიდგენიათ, როდესაც რამე მოხდეს, იმაზე რა ამბავი ატყდება. თუმცა მე ვუყურებ, რომ აი თქვათ, რასაც თქვენ საუბრობთ აბსოლუტურად გეთანხმებით, მაგრამ მე ვუყურებ, რომ თქვათ იგივე ქართული ოცნება, მოდი ეს და კრებითად და ახალი ხელისუფლებას ესე კრებითად ესე მოიხსენიოთ. მე ვხედავთ თქვათ იგივე რასმუსენის განცხადებისა, რომ ის რაღაც შეშფოთებულია თუ აღშფოთებულია თუ ნაწყენია თუ გულნაწყენია, სხვადასხვა თარგმანი წავიკითხე ამ პატარა პასაჟის და ნუ ყველა საქართველოს უფლება ალბათ აქაც. მე ვხედავთ ამისა, თქვათ გუშინ დააკავეს კიდევ ხუთი, სხვა ინფორმაციით შვიდი ადამიანი, რომლებიც იყვნენ შინაგან საქმეთა სამინისტროში საკმაოდ მაღალი თანამდებობები ეკავათ, ხო? ანუ კუდის უფროსი, სამართლოს უფროსი, თუ დეპარტამენტის უფროსი და ასე შემდეგ. ანუ პრინციპში ისინი მაინც რაღაც გეგმა არსებობს, გეგმა არ გულისხმობ დაპატიმრებების გეგმას ამ შემთხვევაში, ამინ არასდროს გამიგონ, მაგრამ
გამოძიება მუშაობს და არეპუება იმას, რომ ვიღაცა რაღაცა კრიტიკას გამოთქვამს. ანუ ისინი მიდიან მაინც რაღაც თავისი გზით. არა, ბუნებრივი, იმიტომ რომ შენ დამოუკიდებელი სახელმწიფო პრეტენზია გაქვს ყოველ შემთხვევაში იმას, რომ იყო დამოუკიდებელი სახელმწიფო ერთის მხრივ, მაგრამ მეორეს მხრივ იგივე რასმუსენმა ივანიშვილთან შეხვედრის შემდეგ ერთგვარი ინდულგენცია მისცა პრემიერ-მინისტრის ქმედებს, როდესაც უთხრა, რომ მე ვენდობი, მე ლამის უპირობოდ ვენდობიო თქვენს ყველა ნაბიჯს. აქედან გამომდინარე, ნაციონალებს ეს თავისი, ასე ვთქვათ, მცდელობა უკუღმა მოუბრუნდათ, ბუმერანგის პრინციპით იმუშავა. გამოვიდა, რომ დღევანდელ ხელისუფლებას ხელფეხი გაეხსნა რეალურად სამართალ დამრღვევების წინააღმდეგ აწარმოონ ძალიან ღია და ესე დაუფარავი პოლიტიკა. თუმცა იქვე რასმუსენმა ხაზი გაუსვა იმას, რომ და ესეც გარკვეულწილად, რა თქმა უნდა, გავლენას მოახდენს აი ამ წელიწადნახევრიან ვადაზე, რომლის ათვალს დაიწყო თავად ივანიშვილმა. ხაზი გაუსვა იმას, რომ მე პრემიერსაც და პრეზიდენტსაც ხაზგასმით უთხარი, რომ მათ უნდა შეძლოთ არსებობა კონსტიტუციის ფარგლებშიო. და კონსტიტუციის ფარგლები ნიშნავს იმას, რომ პრეზიდენტი უნდა იყოს უფროსი. პრეზიდენტი არა, კონსტიტუციაში ესეა. ანუ პრეზიდენტი უნდა იყოს თავის, ასე ვთქვათ, ადგილზე, პოსტზე 2014 წლის ოქტომბრამდე. ძირითადად ეს 13 წლის ძირითადად ეს იგულისხმა, როგორც ჩანს, და ეს მხოლოდ მას არ უთქვამს. ასე რომ ერთის მხრივ მისცა ინდულგენცია ახალად არჩეულ მთავრობას, მეორეს მხრივ შეზღუდა ამ კონსტიტუციის ჩარჩოებით. და ზოგადად თუ გავითვალისწინებ ჩვენ ბოლოდროინდელ დამოკიდებულებას კონსტიტუციის მიმართ, ჩვენ შეიძლება თქვა სულ რაღაც 2 თვეში ან 3 თვეში ახალი კონსტიტუცია ქონდეს პრინციპში, თუ მოახერხებენ თქვა 10-15 კაცის შოუნას, ესე ვთქვა, პარლამენტში არ გაუჭირდება ქართულოსნებას ახალი კონსტიტუცია დაწერას და მიიღოს კიდევ ასე. ეს იგულისხმის, როგორც ჩანს, რომ თავი უნდა აარიდონ ასეთ მძაფრ საკონსტიტუციო ცვლილებებს. და ეხლა ძალიან ბევრ თემას შევეხეთ, მაგრამ რადგან კონსტიტუციაზე ჩამოვარდა საუბარი, ეს გარკვეული ცვლილებები კონსტიტუციაში ალბათ უნდა შევიდეს, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ ეს ცვლილებები შევიდეს რეფერენდუმის გზით, იმიტომ რომ გაცილებით მყარი იყოს ის, იმიტომ რომ ჩვენ შევეჩვიეთ კონსტიტუცია, ყველა ხელისუფალი ირგებს უკაცრავად და უარგისი ქსოვილივით ჭრის და კერავს და ირგებს საკუთარ ტანზე. და ეს სახელმწიფოს არასტაბილურობის ერთ-ერთი განმსაზღვრელია. ამიტომ ეს ტრადიციაც რომ დავარღვიოთ, იქნება მოხდეს ისე, რომ რეფერენდუმის გზით შევცვალოთ კონსტიტუციის ის მუხლები, რომელთა ცვლილებასაც ახალი ხელისუფლება დააპირებს, და ესეც იყოს ნოვაცია მათ მხრიდან, რადგან ასეთი კონსტიტუცია იცვლება რეფერენდუმით. ნაბიჯებით. არა, ნუ აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება, იმიტომ რომ კანონის მუხლები ნებისმიერ პოსტულატს შეიძლება დააყენო რეფერენდუმზე. და აი ასეთ უცნაურ პირობებში, როდესაც აი ესეთი მძლავრი მოწინააღმდეგე ყავს ქართულ ოცნებას, როდესაც ღიად უნდა ვთქვათ, რომ სტრუქტურირებული მაინც არ არის დღევანდელი მთავრობა, ასე ვთქვათ, ახალფეხადგმულია, და ეს ყველაფერში იგრძნობა, არამხოლოდ იმაში, რომ წინმსწრები საინფორმაციო ფონი უნდა შეიქმნას, არ არსებობს ქვეყანაში საფრთხეების დათვლისა და ორგანო, რომელიც საფრთხეებს დათვლის, გაანალიზებს, ნეიტრალიზებას მოახდენს. ანუ ამაზე ხშირად მიწევს საუბარი, მაგრამ რეალობაა და უნდა ითქვას, და საფრთხის შემცველი რეალობაა. უშრობის საბჭო დღევანდელი მოქმედებს მხოლოდ ნაციონალების უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით, და ამ თვალსაზრისით ვაკუუმია გაჩენილი. გარდა ამისა, და ნუ ეს ვაკუუმი ამოსავსები არა, რა თქმა უნდა, ამ ფორმულირებით, როგორც უშრობის საბჭო, და არა დავშოთ იგივე ფუნქციების დუბლირებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაცა მსგავსი სტრუქტურა ქვეყანაში უნდა არსებობდეს, რომელიც სახელმწიფო ინტერესებს მოიმსახურება. გარდა ამისა, კოორდინაციაც, როგორც ჩანს, მაინც არ არის იმ დონეზე ამ სტრუქტურებს შორის, როგორც საჭიროა. აი ეს ძირითადი სამი, რომელიც განვლილია 25 დღის განმავლობაში, გამოიკვეთა. და კიდევ ერთი თემა ისევ ამ კონსტიტუციის ფარგლებში, რომელსაც ძალიან მწვავედ მიუდგება დასავლეთი, და ეს არის ზოგადად პრეზიდენტის არჩევნების, ვადამდელი არჩევნების თემა და ადგილობრივი თვითმმართველობის ში მიმდინარე პროცესები. ანუ დასავლეთ, ზოგადად ევროპელისთვის ძალიან რთული ასახსნელია საპარლამენტო არჩევნებში გამარჯვებულმა ძალამ, რატომ უნდა მისცეს თავისუფლება შეცვალოს ადგილობრივ არჩევნებში გამარჯვებული ძალა? იმიტომ რომ ეს სრულიად სხვადასხვა ტიპის არჩევნებია, და იმავე ხალხმა აირჩია ის ადგილობრივი არჩევნების, რომელმაც შენ მოგცა ხმა, და შენ პატივი უნდა სცე იმ ხალხის არჩევანს, ხო? ნუ აღარ საუბრობ იმაზე, რომ ის არჩევნები გაყალბებით ჩატარდებოდა, მაგრამ
Nu, al zijn trouwens ik aan de agiare bulia. Je bent wel leesbaar. Amas, ammimar toele bent minder naar de processen opzet. Daar zou leten dalien. Wel op er is hele begaai. Dus maar amas weer gaai. Geeft. Raad om. Omdat miste zijn thuis. Amas is ook leesbaar. Qua agirtje zei. Amas kan om de bloe organen schieten. Araat gelo brutus maar toele bus organen schieten. Scherotza. Mogen ze maar chance daamt. Kitserom zijn. Ide werd heel hard, half is er cheul, ook uit gelobrief donis. Amistus gekstelde naar Hevar. Ho, Amistus gekstelde naar Hevar, de promokle wat ik de president is. Archione bistwis. De Bagram, store damit om is onder ik was mijn pikrobis temer, omdat het ganse kutrebulisip trilit onder moekidus. Kartuli, het snebad, de meram dan dat Zwitser regionen bidden met naklebad max informatie. Ik vidi, zoet wat achtovane bidarhute bien, am sacrebulop schmidnare. Procesen zijn met omrom. Knep igive kartuots nebashi schemavalip artebi. U kunt stiloben, zakut, zakut sabani, tawisken, gandakachon. Raad iets als halkis ook maar opille bezem met omrom. Amas knep ginda arginda. Een hele suplebis. Een hele suplebis monolithobas, haar tansje chouwlis, zo iets zoals je tijd hebt, maar als dine bebe, is het zo dat haar jacht. Hoor, naam doe dat niet om. Half is hem gridan, is eigenlijk me berogord, zei hele suplebis, twis brzola. Machine rodeset, dressula is amisidroda, aris elementar rood, zalien beuria, de meni sociaal rudda darchenis, zak it hit gas. Amitom epicro, basakotro bidinevan, shuma, massa zonder reacties, hoor, adreba, imitor. Certisme kreeg. Heel sociale zamet abze coalities, maar iets wat monolithe was. Raad Georgië robit. Nationaal wordt robit. Sarsebo bespeer op je saaije roda. Uitzille belia. Dan meer is per uur maar op hele basis. Zoals regionen. Alleen die man doet wat goed. Want dat is wel. Al dus zijn interesse. Dat thema biari leva. Maar gram dro aris. Taurig aan zijn zwelle factor. Die man doet wat goed. Laat het de politologie commentaar systeem. Maar ik had ze misschien niet. Als je weer zou hebben. Samen troe academie. Je moet niet naar. Maar nu bezig. Wordt mogelijk zijn. Bet academie is rectorie. Stapjong, dan om de obi dan gada en am procesje, logos kovelt is orim harriers, de oostertinatieliaat gaat op zon. Gaat om hierin op opeschuld gada en was voor het kanonier, om je oris miechner, kolaperikan onder rovit, chatterda, soms ook een debat bij haar boven, hoort ertim harris, moest men een schuwzele adres, wat tot zeer heel veel is, dan om de droge helden, bij centres geen zone lida, samfato academie is pedagogiek, nee, wat je in stomari, masthavis positie, ach, maar zonder kafschere bistraat mochta. Toen zijn we horen Harris thuis ook niet bismillah dus toen dat schaal daar wordt nu twee meer terry reclame is in de water. Archeone bischem dek zaken te los praktijk wat wel al omgaan is dat stel je blijft je garbo olie te spullen bij bischaken moedzraal basje imchneva. Rektors op iris perdebien technicule universiteit is studenten bij rektors op iris perdebien. Felicis zaken te van universiteit is studenten bij rectors ook pirispirde bij een Sakartvelos universiteit studenten bij tomsa samfatro academie is rectors sabjost zeure bij daar op pirispirde en daar is daar pirispirde bij imitida sudarom irina popiashvili taan daar op dan gaat hij spelen. Dit nog danish was naar de kapschira bij staat hij zoze aan eerste kit hoe gewoon moet en om die kan roeren aijzula sabjost zeure bij kalbot on irina daar danish na rectors staan om daar op baze echtelijk aan om erom sabjo hame is het wat malulat scheik riba toch is leuwees. De financiële gamo weer en dat maalulat gaat. Thuis op plaat directori tenam de obi dan. Thuis staat het schade erover. Wel dat conflict is droog. Zijn conflict is zorgen hem harde als er. Zijn harde als schade. Zo iemand op je schuld staat. Iedere zaak het wordt gedaan. Mijn jaren is mijn harde het is om. Iemand op je schuld. Er staat er die kans. Ja, misschien soms gaat er academie kachtes. Tenam de droge sahelloen hebben. Instituut die daarmee gaan. Maar het los thuis die daar niet snullen. Er staat die als rispom kreeg wat op. Er is hier om iets gehaald. Pilis is dan om iedere helden bij het centrum is. Hemzone lijden om iedere fotografie is minder voor de bus. Hemzone bus. Samenvatting van de missie. Deze maatregel is voor Maria. Wordt reclame onderstuurd. Meer om harisat. Staat wordt moeus minuut. Ik heb maar dat is zo leuk niet meer. Dat je niet gaat zien. Maar je moet het wat mogen we weten? Twee rogur heden, die maar ramochta academie is. Bij twee niak met ramochta. Is het tijd samen november? Twee gauwe getrom, Sheikh Riba Sabjo, samen te euro's jamat gen lobit. Hoeveel ramen te euro's heb je? Zo goed iets euro's. Dan is samen schmaga dan schotia. Samen schmaga dan schotia. Dan dit me weten ook meer goed in stel mumsa debuli. Eerst maat euro's maar moet er heel die amoks magram. Akram dit me weten kan ons daar gewoon winnen. Dan is haar strebo dam schotomas. Daar ik osachtje, dat maakt me uiteindelijk osachtje is ook meer, dat maakt me moeizaam heel. Daar eerst maakt er maar waar ik aan schaam, maar ik heb ze heel snel zelfs.
Aber sami khma rogor moagrovesh mashin. Ara, 5 ari. 3 iqo kre. 3 tidon estreboda, gasagib. Ekha sakme imashia ro თავისთავად ამ გადაყენების მიზეზი არის ის, რომ არის სამი საკითხი, რომელსაც რაღაც უნდა დააშავოს რექტორმა იმისთვის, რომ მას შეუწყვეტონ მოქმედებას. ეს არის სამი საკითხი. ერთი საკითხი არის არამიზნობრივი ბრალდება, უბრალოდ არამიზნობრივი თანხების ხარჯვა. მეორე არის არატრანსპარენტული, ასე ვთქვათ, არჩევნების მოწყობა პედაგოგების არჩევა, ანუ დაერთპიროვნული გადაწყვეტილების მიღება, და მესამე არის კომუნიკაციის ნაკლებობა პედაგოგებთან, სტუდენტებთან. ეს სამივე ოქმში წერია? ეს ოქმში წერია. ეს საკმაოდ მძიმე, ну, რა თქმა უნდა, პირველი ყველაზე ძვირი ბრალდება. რა თქმა უნდა, ეს გასაჩივრდება, იმიტომ რომ ეს ყველაფერი დოკუმენტურია. არა, ამ შემთხვევაში ბატონო, თქვენ მიდიხართ იურიდიულ ასპექტებამდე, რომელიც ახლა ჩები მალე, უბრალოდ რისკმა მინდა ისეთ, რომ თვითონ საბჭო, რომელიც ბრალდებს რექტორს, რომ არატრანსპარენტულად იქცევა, ის მიდის და ჩუმად ყველას, ვთქვათ, ინფორმირებს გარეში, აკეთებს ჩუმად ხდომას და ამ ხდომაზე რაღაცა განაჩენი გამოაქვს. ამ მომენტში ასევე ჩუმად მოხდა ქალბატონ ირინას თანამდებობაზე დანიშნვის გადაწყვეტა. სადღაც კულუარებში, ნიკარურუას კაბინეტში თუ არა, ეს ნამდვილად ესე მე არ ყოფილი იქ იმ მომენტში 9 აგვისტოს აირჩიეს ელენა პოპიაშვილი რექტორს, სხვა შორის იგივე საბჭომ, და მე არ ვესწრებოდი ამ ყველაფერს, მაგრამ იცით რა არის მეორე მხარე? ეს ისე იურიდიული მხარეები, მოდი იურიდიული მხარეები გავა. კარგი, რამ გამოიწვია საერთოდ დაპირისპირება ქალტონ ირინარი? რამდენთაც მე ვიცი, აქვს მას თავისი საკუთარი გალერეა ამერიკაში, არის წარმატებული გალერისტი, არის ხელოვნება ცოდნე, კარგად ერკვევა თანამედროვე ხელოვნების რაღაც ტენდენციებში და მართლაც შესაძლოა კარგი კანდიდატი ყოფილიყო აკადემიის რექტორის თანამდებობაზე. ამ შემთხვევაში რაღაც პოლიტიკური მდგენელია, უფრო თუ უფრო პროფესიული რა იწევს ამ დაპირისპირებას? არანაირად პოლიტიკური, აბსოლუტურად აპოლიტიკური ერინა და ჩვენს აბსოლუტურად. არა, დაპირისპირების მიზეზი რა არის? დაპირისპირების მიზეზი არის პრინციპი საკმაოდ მარტივი, რომ ის ხალხი, ვინც არის ახლა საბჭოს წევრი და უმეტეს თანამდებობებზე, ვინც არის აკადემიაში, ეს არის ყოფილი ხელმძღვანელობის მიერ დანიშნული ან წარდგენილი ხალხი, ან ფაქტიურად იმ გიაბოღაძის დროინდელი ხალხია, რომლებიც რა თქმა უნდა, ისინი მათი ინტერესი არის, რომ თავისი პოზიციები ქონდეთ, ისევ გააგრძელონ თვითონ მართვა აკადემიის და არანაირი, ასე ვთქვათ, ცვლილებები არ მოხდეს. ისიც მინდა გითხრათ, რომ ეს ხალხი ამბობს, რომ აკადემია არის ძალიან წარმატებული და ამაზე მეტი წარმატება არ შეიძლება. ეხა ეს, ну აი, თავისთავად ცოტა აბსურდულია, მაგრამ ну არის ესეთი პოზიცია, რომ აი ჩვენ ყველაფერი გვაქვს, ყველაფერს ვაკეთებთ, რა გინდათ რა. ეხა რაც შეეხება ირინას თვითონ, ირინას პოტენციალი, ენერგია, რაღაც გარკვეული სიჯანსაღე მისი ურთიერთობებში და მოქმედებებში, ჩემი აზრით, რა თქმა უნდა, არის ყველაზე კარგი კანდიდატი ჩემი აზრით საქართველოსში დღეს, ვინ შეიძლება იყოს. მას თან სხვათაშორის არც უნდოდა რექტორობა, ალბათ არც უფიქრი ამ თემაზე არასდროს. მართლაც ნიკარურუამ დაპატიჟა ის და ძალიან ბევრი მხატვარი და მინდა ხაზი გავსვა ის მხატვრები, ვინც გამოიფინებიან სოფლიოში უცხოელი კურატორების მოწვევით. ანუ ვისაც არჩევს უცხოელი კურატორები, რომ წარადგინონ საქართველო სოფლიოს სხვადასხვა მუზეუმებში და სივრცეებში. ეს ყველა მხატვარი იყო ძალიან ბედნიერი და ეხაც მის მხარს უჭერს მხარს ირინა პოპიაშვილს. ამიტომ არის გარკვეულად ცოტა სიმბოლური მეტად დაპირისპირება, ასე ვთქვათ, პროგრესსა და, ну, წარსულს შორის, ასე ვთქვათ რა. თქვენ თვლით, რომ საუბარი იმაზე, რომ საქართველოს სამხატვრო აკადემია არის წარმატებული დაწესებულება, ეს გადაჭარბებულია როგორც მინდა? აბსოლუტურად არ არის ეს. ანუ რეალურად, რეალურად რა მდგომარეობაა? Ну, ძალიან ბევრი პრობლემა არის. ანუ იყო რეალურად საფრთხე იმისა, რომ ქალბატონ ირინას ჩაეტარებინა რაღაცა რეფორმირება დაწესებულების და ის ადამიანები, რომ მას დღეს უპირისპირდებიან, დარჩენილიყვნენ, ასე ვთქვათ, სამსახურის გარეშე, აქამდე მიდიოდა. არა, ესე რადიკალურად არ იყო ეს ამბავი და ეხაც არ არის ხალხში ესე რადიკალურად. მე ძალიან ბევრ ადამიანს ახლა ირინა არის უმუშევარი. არა, ჯერჯერობით არ არის გარკვეულად გასაჩივრდება და არის ბევრი კაზუსი იქ, რომელიც უნდა დადგინდეს. რა პრობლემები აქვს სამხატვრო აკადემიას, მოდი მოკლედ თქვა, და რისი გამოსწორება შეეძლო ქალბატონ ირინას და რატომ ფიქრობთ, რომ ასე შეეძლო? მან ნაწილობრივ ეს უკვე გააკეთა, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. რაც 6 თვე რაც ირინა არის რექტორი, ანუ 3 თვე იყო მოვალეობა შემსრულებელი და აგვისტოდან არის რექტორი. რა გააკეთა მან? ნუ პირველ რიგში ის შენობა, რომელიც ინგრეოდა და დანგრევის პირას იყო, საშიში მდგომარეობა იყო. ამაზე მუშაობა დაიწყო მართალია ბუღაძის გუნდმა თავის დროზე, მაგრამ თანხების მოძიება და რეალურად ინიციირება საქმის გაკეთების და დაწყების ამ, ასე ვთქვათ, რესტავრაციის შენობის დაიწყო ირინამ და ირინა
და მოახერხა ეს ყველაფერი. თუმცა შენობა რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, თავში აგური რო არ დაგესწრეს, მაგრამ სამხატვრო აკადემიას სხვა პრობლემები უნდა ქონდეს. არა, მაგრამ ესეც როგორ აღწევს ეს წარმოგი შენობა ინგრევა და შენ დგეხარ და ამას უყურებ. და ანუ ეს ამის ინიციირება მოახერხა. ეს ინფრასტრუქტურა. მეორე, რაც ფული არ ჭირდებოდა. წლების განმავლობაში აკადემიის აქვს სასწაული მუზეუმი, რომელშიც არის ყველა მხატვრობელი მხატვარი, ვინც სწავლობდა და უმეტესობა სწავლობდა აკადემიაში, მათი დიპლომები და ასე შემდეგ. ეს ნამუშევრები იყო ინვენტარიზებული, მაგრამ იყო საშინაო მდგომარეობაში, აი ამ დანგრეულ შენობაში, სადაც შუა აგურები. და ირინამ გააკეთა სტუდენტებთან ერთად ძალიან საინტერესო სქემა, რომ სტუდენტები პედაგოგებთან ერთად გაწმინდეს ეს ნამუშევრები და ყველაზე თანამედროვე რაც კი შეიძლება შეფუთეს და გაუკეთეს არქივირება. ამას ფული არ ჭირდებოდა, ხვდებით რა შესაძლოა. ეს არის ისეთი რაღაცა. ეს მისი გამოსწორება. ეს არის ხედვა უბრალოდ ელემენტალურად, რომ ამას შეგვიძლია აი ეს სტუდენტურა თან სწავლის პროცესში ჩართოს და თან საქმე გააკეთო. მესამე საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი, რომელზეც ძალიან მნიშვნელოვანი ლაპარაკი. საქართველოს თბილისის სამხატვრო აკადემიაში არის უამრავი შემოქმედის პროფილები, ხო? სწავლობენ მხატვრები, ფერწერები, ასე შემდეგ და მკვლევარები, ხელმოწერები. ანუ ძალიან ბევრი პროდიუსერია, უკეთესად რო თქვა, და მკვლევარი. მაგრამ არ არის ისეთი განაცლება, ისეთი პროფილი, რომელიც არის საკურატორო პროფილი. ანუ ვინც ამ ხელოვნებას თავისთავად სივრცეში მერე კონტექსტში ჩასვავს. ეს რას ნიშნავს? დაახლოებით, მანქანას რო აკეთებ და ბორბლებს არ უშვებ. აი რა უნდა ქნას ამდენმა მხატვარმა? ეს მუზეუმების პრობლემაც არის, საერთოდ ყველა საქართველოს, არა მარტო თანამედროვე, ისტორიული მუზეუმების. კურატორის პროფესია არ არსებობს. ჩვენ ახლა ვმუშაობთ ამ პროგრამაზე, სამაგისტრო პროგრამაზე და მინდა ვთქვა, რომ ირინას კონტაქტები საუკეთესო ორ სკოლასთან ჰოლანდიაში და ნიუ-იორკში, აი ეს ხალხი, ვისაც აქვს საუკეთესო საკურატორო სკოლები, ესენი არიან ჩვენი პარტნიორები, ასე ვთქვა. მათთან გვაქვს ურთიერთობა და მათი დახმარებით ჩვენ შეგვიძლია ძალიან ინოვაციური და ამის გარეშე, აი ეს ესეთი რაღაც, ამასაც ფული არ ჭირდებოდა, ხვდებით? ამას ჭირდებოდა უბრალოდ მიხვედრა, რომ შენ თუ აწარმოებ ამდე მხატვრას, ცუდი სიტყვა, მაგრამ მაინც კი ბატონო, უშვა ამდე მხატვრას. უნდა გამოუშვა ასევე ის ხალხი, ვინც ამას კონტექსტში ჩასვა, იმიტომ ამდენი პრობლემა. ჩვენ კონტექსტების პრობლემა გვაქვს, მინდა მოვაყოლო ერთი რაღაცა. ირინამ შეძლო 80-იან წლების ხელოვნების კონტექსტის დასანახად ჩვენება. 30 წელი გავიდა. ამდენი ხალხი ვართ საქართველოში. ვერავინ ვერ მოახერხეთ ეს. მან ჩამოვიდა და თქვენ შეგიძლიათ შეხვიდეთ ეროვნულ გალერეაში, ნახოთ ეს. ეს აუცილებლად ყველა უნდა ნახოს, სხვაში 20 არის დახურვა და ყველას გირჩევთ რომ ნახოთ. იმიტომ რომ ეს არის სიამაყით გამოხოთ იქიდან, რომ აი ეს არის კოლექცია, ეს პრინციპში რომ შეისყიდოს იგივე მთავრობა, მან არის მნიშვნელობა, ეს არის თანამედროვე ხელოვნების კოლექცია უკვე გამზადებული. ანუ ხალხთან ირინას მოსვლასთან ერთად დაიწყო მოძრაობა, რაღაც თანამედროვე გათანამედროვება დაიწყო, ესე შეგვიძლია მაგალ პრობლემად ქიჟგეს. არა მარტო, იგივე წინა ხელმძღვანელობის დროს იქნენ გაშვებული სამსახურიდან ესეთი პატივსაცემი პედაგოგები, მართალი ასაკოვანი, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მოქმედი მაგალითად ზურა სამხარაძე, რომელსაც ძალიან დიდ პატივს სცემ, რომელიც იყო სერგო ქობულაძის მოსწავლე და არის აკადემიური ხატვის და ფერწერის მეტრი. ესეთი მეორე არ არის საქართველოში. ირინამ ეს მოიყვანა და უშოდი კიდე რამდენიმე პიროვნება მოიყვანა. ანუ აქ არ არის მარტო იმაზე რომ გათანამედროვე, აქ არის ერთი მხრივ, სამი ასპექტია მოკლედ. ერთი ის რომ ადამიანი ასაკობრივი ასაკიანია, არ ნიშნავს ის თანამედროვე არ შეიძლება იყოს ამ შემთხვევაში, ეს თანამედროვეობა ძალზავს. ეს არა მე იმის ხაზგასმამდე, ეს არის აკადემიური სკოლის აღორძინების ამბავი, იმიტომ რომ წინა ხელმძღვანელობის დროს ეს აკადემიური სკოლას მოიშალა. გესმით რა შეიძლება? ბატონო, როგორ არის საქმე ხა? საბჭოს წევრები გასაგებია 5-დან 3 ხელი მოაწერა, მაგრამ აკადემიაში მარტო საბჭოს წევრები არ მუშაობენ თავისთავად. ხო, ძალიან ბევრი ადამიანია, ვთქვათ. რაღაც უნდა ველოდოთ დაპირისპირებას, ეხა სამხატვრო აკადემიაში აქეთ მიდის საქმე, ანუ იურიდიული ასპექტი, იურიდიულ ასპექტად სასამართლოში, ვთქვათ, შეტანილი სარჩელი და ასე შემდეგ, ეს თალკის საკითხია, მაგრამ მივიღებთ ისე კარვები გვექნება ეხლა აკადემიის ეს როგორც გეპის წინ. არ ამგონია რომ ესეთ რაღაცაში გადაიზარდოს, ჩვენ დღესაც გქონდა შეხვედრა ქალბატონ თან თინა კლდიაშვილთან, რომელიც ამ საბჭომ დაასახელა შემსრულებლად მოვალეობის. ჩვენ ვცდილობთ, რომ ვისაუბროთ რაღაც კულტურულ ფარგლებში და ეს ყველაფერი იყოს ნორმალ ნორმის დონეზე, თუმცა ჯერ არანაირი შეთანხმება მიღწეული არ არის. ჩვენ გვაქვს რაღაცა აი ეს იურიდიული საკითხები, ბრალდებები, რომელიც უნდა გასუფთავდეს, უნდა გასაჩივროს აუცილებლად, ეს არ შეიძლება. ადამიანი რაღაც დაგაბრალოს, ეს ესე მარტივი არ არის. და მე მაინც იმედი მაქვს, რომ იცით რა არის პრობლემა. აკადემიის უმეტესობა, ადმინისტრაციული და ყველანაირი თანამდებობის პირები არიან, რა თქმა უნდა, იმ ძველი ხელისუფლების ხელმძღვანელობის
ასე ვთქვათ, გუნდის წევრები. მათ, რა თქმა უნდა, ისინი ყველა დაუპირისპირდებიან, ასე ვთქვათ, ამ პროგრესს, ხო? ეხლა, იმიტომ კი არა, პროგრესს უბრალოდ ცვლილებას და ეხლა თუ ჩვენ მათ შეიძლება შეეხოთ უბრალოდ, ისინი არ არიან მიჩვეული თქვა ამ რეჟიმში მუშაობს ელემენტარულად, ეს გასაგებია. თუ ჩვენ ეხლა ისევ გავაკეთებთ არჩევნებს დაუშვათ და ისევ იგივე 10 კაციანი საბჭო იყოს დაუშვათ დეკანების წარმომადგენლები, ასე იგი ფაკულტეტების წარმომადგენლები, რომელსაც დეკანები შეარჩევენ, ისევ იგივეს მივიღებთ. ისინი ისევ იგივეს არჩევენ, ისევ თავიანთ. ნაშია, ხო, მაგრამ ეს დემოკრატიის უბედურებაც ხო ეს არის. ყოველთვის ყველაზე ღირსეულს არჩევენ სამწუხაროდ. ეს ისე მუშაობს. აქ არ არის არათანაბარის ძალები. აქ არის ადამიანები, რომლებიც არიან წინა ხელმძღვანელობის გუნდი, რას ნიშნავს დემოკრატია? ეს არ არის დემოკრატია. ეს არის საერთოდ სხვა, ეს ხალხი ყველა უნდა შეიცვალოს. მაგრამ რაღაცა, ან რაღაცა კონსენსუსამდე უნდა მივიდეთ ერთად, რომ გავაკეთოთ ახალი არჩევნები და უშვათ, დაუშვათ, ვისაუბროთ, არავინ არ არის ამის წინააღმდეგი, მაგრამ ესე თქვა, ესეთ სიტუაციაში ხა, ნუ აბსურდია, ეს წარმოუდგენელი, იგივე ხალხი იგივე საიცოს, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ არ გვინდა ცვლილება, ხა, ნუ არ ვიცი. მე მაგალითად არის ამი გამოსავალი ამ ვითარებიდან, აი ჩვენ იქნება ალტერნატიული აკადემიის დაარსება. იცით, მე სხვა შეშე უკვე აი აქ მინდა გაჩვენოთ, ეს არის ციგნი, რომელიც გამოვიდა ნიუ-იორკში და ჩამომივიდა ისე რომ არც ვიცოდი არაფერი. სახელოვნებო სივრცეების ლექსიკონია. და თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისი არის შესული ერთადერთი სივრცე საქართველოსთან. ეს აბსოლუტურად გაკეთდა დამოუკიდებლად ყველანაირი თავრობის და ყველა მხარდაჭერის გარეშე და აქ ფუნქციონირებს გარკვეული ალტერნატიული პატარა სკოლა, რომელიც ძალიან წარმატებულია, ჩვენ ასე თქვა ძალიან ბევრი ინოვაციური საგვაქ და ტრიენალის გავაკეთეთ ახლა განათლების თემაზე. იცით რა არის, შეგვილია რა თქმა უნდა, ჩვენ არავინ არ დავიკარგებით, ხდებით, ხა ჩვენ საქმეს ვაკეთებს. ანუ ეს პრობლემა, ჩვენ პიროვნული პრობლემა კი არ არის. პრობლემა არის ის, რომ ჩვენი რესურსი მოახმაროთ ამ ქვეყანას და ამ აკადემიას. თუ არის ნება იმისა, რომ ჩვენ გავაკეთოთ ამ აკადემიისთვის გახდეს ისე საერთაშორისო წარმატ, როგორც იყო თავის დროს საერთაშორისო წარმატებული სასწავლებელი, ჩვენ შეგვილია, რომ ამაში მონაწილეობა მივიღოთ და ძალიან ბევრი ამის გაკეთება შეგვიძლია, რაც დაგისახელეთ თუნდაც ცოტა ნიშნავს. თუ არა და არ თუ არა და რა ვიცი ხა ჩვენ მე ვფიქრობ რომ ჩვენ უნდა არ უნდა ასე ვთქვათ დავთმოთ ის რომ ჩვენ მოგვეცეს შანსი იმიტომ ამ ხალხს ყოველას ვინც ახლა აკრუტესტებს ამათ ჰქონდათ ყოველას თანამდებობები წლების განმავლობაში ზოგი დეკანი იყო ზოგი პროექტორი იყო ზოგი ადმინისტრაციის უფროსი იყო ამ ხალხმა 8 წელი იმუშაო ხალხო ჩვენ ახლა მოგვეცეს საშუალება რა რაღაცა რომ გავაკეთოთ ამ აკადემიისთვის და ეს წლები თაობები გაიარა და მათ საერთოდ საზოგადოებრივი აზროვნება არ მიეწოდებათ ის მათ არ იციან რა ისტორიულ კონტექსტში ცხოვრობენ იმიტომ თეორია არ მიეწოდებათ საკმარისი და ასე შემდეგ ბევრი პრობლემაა ძალიან დიდი მადლობა ვაკ წერეთელი სამხედრო აკადემიის ფოტოგრაფიის მიმართულების ხელმძღვანელი და თბილისის თანამედროვე ხელოვნების ცენტრის ხელმძღვანელი იყო მატრიცის სტუმარი გადაცემამი დასრულებულია სულ 7-8 წუთში ვასილ მაგრაფეიძის კონსილიუმი დაიწყება მე ხვალ ამდეგებში თქვა